Mogis Alnabits მეგობრებო. ესალმები ჩვენს მსმენელებს, ჩვენს მაყურებლებს. მეგახლავართ ბაქარ ფალავანდიშვილი, ანალიტიკური ორგანიზაცია GeoCase-ის გამგეობის წევრი. ჩვენი დღევანდელი შეხვედრა შეეხება მეტად საჭირო როტო საკითხს საქართველოს ეკონომიკურ უსაფრთხოებას პანდემიის შემდგომ. ძალიან ბევრი დაიწერა, ძალიან ბევრი ითქვა პანდემიის შემდგომ პერიოდზე. თუ რა ცვლილებები იქნება მოსალოდნელი პანდემიის შემდგომ, ერთის ხრივ და მეორის ხრივ რა ღონისძიებები უნდა გადადგას სხვადასხვა ქვეყნებმა, მათ შორის საქართველომ, იმისთვის, რომ უფრო მეტად მომზადებულები ან უფრო მეტად მდგრადი შეხვდნენ პანდემიის შემდგომ პროცესებსა და ცვლილებებს. აი ამ კუთხით მათ შორის მუშაობს საქართველოს მთავრობა პოსტ პანდემიურ ეკონომიკურ გეგმაზე. აქვე მინდა გავაჟღერო, რომ GeoCase, ანალიტიკური ორგანიზაცია GeoCase, ასევე შესთავაზებს ფართო აუდიტორიასა და საზოგადოებას თავის ხედვებს, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს საქართველოს ეკონომიკა პანდემიის შემდგომ. თუმცა ჩვენ ორგანიზაციაში ასე გვესახება, რომ მხოლოდ ეკონომიკა არ არის ის ერთადერთი ძირეული სექტორი, რომელიც საჭიროებს შემდგომ ყურადღებასა და შემდგომ რეფორმირებას. ამ მხრივ GeoCase აპირებს შექმნას ერთგვარი მოცულობითი მნიშვნელობის დოკუმენტი, რომელიც ოთხ ძირითად სექტორზე გამახვილებს ყურადღებას. ეს არის ეკონომიკური უსაფრთხოება თავის მხრივ, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოსავალი წერტილი იქნება აი ამ საერთო ეკონომიკური გეგმისა. ცალკე გამოყოფილი იქნება ჯანდაცვის საკითხები და ჯანდაცვის უსაფრთხოება, რომელიც ასევე გამოჩნდა, რომ მნიშვნელოვანი არის. ერთ-ერთი არსებითი საკითხი არის პოსტ კოვიდ სამყაროში და მასზე გაკეთება მნიშვნელოვანი აქცენტი. ცალკე გამოყოფთ, როგორც საერთო უსაფრთხოების ნაწილი, ქვეყნის თავდაცვის უნარიანობასა, ქვეყნის თავდაცვასა და უსაფრთხოებას. აი ეს ბლოკიც იქნება მოცული ამ საერთო დოკუმენტში, რომელიც GeoCase-ის ავტორობით შეიქმნება, და ბოლოს ასევე ყურადღება დაეთმობა საქართველოსთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხს, განათლებას, რომელიც ასევე მიმოხილული იქნება აი ამ საერთო დოკუმენტის ფარგლებში. ჩვენ მიზნად გვაქვს, განზრახული გვაქვს, რომ ყველა აი ამ ბლოკის თაობაზე, ეს იქნება ეკონომიკა, ეს იქნება თავდაცვა, ეს იქნება ჯანდაცვა და განათლების საკითხი, ცალ-ცალკე განხილვები მოვაწყოთ ონლაინ თუ PSP შეხვედრების ფორმატით და ცალ-ცალკე ვისაუბროთ თითოეულ ამ საკითხებზე, რომელიც მიგვაჩნია, რომ პოსტპანდემიურ სამყაროში იქნება საქართველოსთვის იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დარგები შემდგომი განვითარების კუთხით. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, დღევანდელ შეხვედრა ეთმობა ეკონომიკურ ბლოკს. ამ ნაწილში, ეკონომიკური ბლოკის ნაწილში, საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანეს ჩვენმა დღევანდელმა სპიკერებმა და რომ იტყვიან შემდგომი, ასე ვთქვათ, შესავლის გარეშე მე მათ წარვადგენ და შემდეგში უკვე ისინი განიხილავენ იმ საკითხებს, რომელიც ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეკონომიკურ ნაწილში ამოსავალი უნდა იყოს საქართველოსთვის შემდგომი ეკონომიკური განვითარებისათვის. ასე ჩვენი დღევანდელი სპიკერები არიან ვახტანგ ჭარაია, ეკონომიკის დოქტორი და პროფესორი, ოთარ ანგურიძე, TESEU-ს ანალიზისა და პროგნოზირების ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე, შოთა გულბანი, ამავე ცენტრის გამგეობის წევრი, და ლევან კოკაია, კომერციული სამართლის სპეციალისტები. ამ ადამიანების წვლილი და ჩართულობა საკმაოდ დიდი არის იმ დოკუმენტის შექმნაში, რომელიც შეეხება ეკონომიკურ უსაფრთხოებას. და ახლა მე სიტყვას გადავცემ ვახტანგ ჭარაიას, რომელიც ისაუბრებს, ასე ვთქვათ, აი ამ დოკუმენტის შესახებ, აი ამ კონცეფციის შესახებ. ზოგადად, ხოლთ ვახტანგ. კარ მოგესალმები, დიდი მადლობა წარდგენისთვის. მადლობა ყველა ჩვენს კოლეგას იმ საქმისთვის, რასაც ჩვენ ერთად ვაკეთებთ. ნამდვილად მნიშვნელოვან დოკუმენტს უყრით თავს, მრავალი პროფილით, რომელიც მოგცემთ შესაძლებლობას
პოსტკრიზისულ პერიოდში გარკვეული ხედვა იყოს უკვე ჩამოყალიბებული, რომელიც შეიძლება რა თქმა უნდა შეიცვალოს კიდევაც, არც ეს არ გამოურიცხოთ, რადგან ძალიან გორგითხრათ მოულოდნელობებით ახსავსე არის პანდემიური პროცესი და პოსტპანდემიური სავარაუდოდ გავცი იქნება და საწყის ეტაპზე მაინც, მაგრამ ჩვენ გვექნება კონკრეტული მონახაზი, რომელიც შეიძლება შემდგომ დამუშავდეს საჭიროების შემთხვევაში, თუმცა ესე ვთქვათ, რაღაცა დედანი დოკუმენტის არარსებობის გარეშე კიდევ უფრო რთული იქნება ქვეყანამ, სხვადასხვა სამინისტროებმა, სხვადასხვა უწყებებმა დაინახონ თავიანთი თავი პოსტ კოვიდურ პერიოდში. თან მოგეხსენება, თქვენ ჩართული ვართ ამ ყველაფერთან ერთად პრემიერ-მინისტრთან შექმნილ ჯგუფში, რომელიც როგორც ანტიკრიზისულ, ასევე პოსტკრიზისულ პერიოდზე მუშაობს და რა თქმა უნდა ეს ჩვენი ნამუშევრებიც გარკვეულწილად პრემიერ-მინისტრთანაც იყრის თავს და შესაბამისად მოკლედ ეს დოკუმენტი საბოლოო ჯამში არ იქნება დარწმუნებული ვარ და დიდი იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში თაროზე შემოდებული. საქმე იქითკენ მიდის, რომ ჩვენი დოკუმენტი, ისევე როგორც კიდევ სხვა მიმართულებები, სხვა ორგანიზაციების მუშაობენ და მათაც წარმატებები უსურვოთ, მთლიანობაში ყველა იმედი დავიტოვოთ, რომ პოსტკოვიდურ პერიოდში საქართველო შეძლებს არანაკლებ წარმატებული იყოს ვიდრე კოვიდურ პერიოდში, თუ ჩვენ შევადარებთ საქართველოს სხვა ქვეყნებს. მაგალითისთვის ეკონომიკურ ჯრილში რამდენიმე პარამეტრები რომ მოვიყვანთ, გამოქვეყნდა ამერიკის შეერთებული შტატების უკანასკნელი კვარტლის მონაცემები, რომლის თანახმადაც 32%-ით არის მათი ეკონომიკა შემცირებული. ასე რომ შესაძლოა საქართველოს შემთხვევაში ეს ერთნიშნა არის, მხოლოდ ან მხოლოდ ეს მაჩვენებელი და შედარებისთვის ესეც ძალიან ბევრს გვაძლევს. წლის ბოლოსთვის, 2020 წლის ბოლოსთვის საქართველოს თუ უპროგნოზირებენ ახლობით -5%-იან ეკონომიკურ ვარდნას ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, აბსოლუტურ უმრავლესობაში, განსაკუთრებით დასავლეთ ევროპის ქვეყნებში ეს ვარდნა არის ორნიშნა, ზოგან 10-11-12%. სხვათაშორის აღსანიშნავია, რომ საქართველომ არ ამხოლოდ აი ამ განვითარებულ ქვეყნებს აუსრო, რაც ნამდვილად სახარბიელოა და სასიხარულოა, როგორც ასეთი, რომ საქართველომ უფრო მეტი ინსტიტუციური იქნება ეს თუ სოციალური, ეკონომიკური თუ რა ვიცი, ყველანაირად უფრო მეტი დისციპლინა გამოიჩინა ვიდრე ბევრმა განვითარებულმა ქვეყანამ. და ამასთან ერთად საქართველო რეგიონშიც ერთ-ერთი სამაგალითოა, ნუ მსოფლიოშიც, როდესაც სამაგალითო ხარ, რა თქმა უნდა, რეგიონშიც ნები სამაგალითო და სასიხარულოა, რომ დღესაც კი ჩვენ საქართველოში ცალკეულ კონკრეტულ ადგილებს ვარ ჩავთვლით, თავისუფლები გვაქვს ადგილების თვალსაზრისით და ეს ძალიან ძვირი ღირს ვანდელ რეალობაში. ძალიან ბევრი ქვეყანა ინატრებდა ასეთ მდგომარეობას და ძალიან ბევრსაც გადაიხდინა ამისთვის, მაგრამ ეს ესე მარტივად მიღწევადი არ არის სამწუხაროდ. ესე იგი, რაც შეიძლება კოვიდურ პერიოდს რომ შევაჯამოთ უფრო, შეჯამების კოვიდის შეჯამების კი რო წავიდე, ანუ უამრავი პრობლემა მოგვიტანა, მაგრამ ამასთან ერთად გამოჩნდა ის ხარვეზული დავარქვათ პრობლემური თუნდაც ასპექტები, რომელიც ქართულ ეკონომიკას გააჩნია. მაგალითისთვის რომ თქვათ, ტურიზმი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, მე ხა ჩემ თავზე არავინ მარტო ამ საკითხზე ეკონომისტების ფართო წრე სახელმწიფოს მოუწოდებდა, რომ ტურიზმი არ ყოფილიყო პრიორიტეტი როგორც ასეთი და უფრო მეტი დივერსიფიცირება მომხდარიყო ინდუსტრიალიზაციის მიმართულებით, მაგრამ ნუ ტურიზმი იძლეოდა შემოსავლებს, ასაქმებდა საკმაოდ ბევრ ადამიანს, პირდაპირ დაახლოებით 100,000 ადამიანზე საუბარი და ირიბად სხვათაშორის ტურიზმის სექტორი დაახლოებით 900,000 ადამიანს ასაქმებდა. ასე რომ იძლეოდა ეს სფერო პერსპექტივას განვითარების, ტურისტების რაოდენობა ძლიერ იზრდებოდა, აეროპორტებში ნაკადები იზრდებოდა, საზღვრებზე ნაკადები, სახმელეთო გულისხმობს, საზღვაოს, ყველა მიმართულებით ზარდი იყო. თან აიღურეთ, ყველაზე კარგი რა იყო, რომ ამ ტურიზმს ჰქონდა ინკლუზიურობა განსხვავებით სხვა ბევრი დარგისგან. მაგალითად, თქვენ ავიღებთ საფინანსო სექტორს, იქ მოგება შესაძლოა რადიკალურად იზრდებოდეს წლიდან წლამდე და ასეც იყო, თუმცა ჩართულობის თვალსაზრისით, სამუშაო ადგილების შექმნის თვალსაზრისით ის არ იყო იმდენად დრამატული, ესე ვთქვათ, როგორც იყო ტურიზმის სექტორი. შესაბამისად, სახელმწიფოსაც გარკვეული, ესე ვთქვათ, საჭიროება ქონდა, რომ ამ მიმართულებით ემუშავა, განევითარებინა, კი ბატონო, და თუმცა ამასთან ერთად ჩვენ დავინახეთ, რომ ძალიან სენსიტიურია ეს სექტორი, როგორც ასეთი საქართველოშიც და მსოფლიოშიც და ძალიან ბევრ ამ ისეა დამოკიდებული არამხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის ფარგლებს გარეთაც.
რომ ტურიზმი აიმუშავოს. ამიტომ ნაბიჯი ნაბიჯი ესე ვთქვათ, ჩვენ რა თქმა უნდა უნდა ავინაზღაუროთ, აღვიდგინოთ ის ძალები, რაც ტურიზმში ქონდა. შეიძლება აქ ამ შემთხვევაში არ გულისხმობ მარტო რაოდენობრივად ტურისტების რაოდენობას, არამედ გულისხმობ ხარისხობრივად უნდა შეიცვალოს ტურიზმისადმი დამოკიდებულება. ჩვენ უნდა შევძლოთ ჩვენივე ეკონომიკით კარგი გაგებით მოვემსახუროთ ამ უცხოელ ვიზიტორებს და არა იმპორტის ხარჯზე, ანუ ინდუსტრიალიზაცია თუ ამ კუთხითაც იჩენს თავს, რომ ადგილობრივ აქ ვინც ჩამოვა ტურისტი, უთქოდი შუქთხოელი ტურისტი ვინც ჩამოვა, თუმცა ადგილობრივსაც ფოტოშერის რა მნიშვნელობა აქვს და მთავარია, რომ ჩვენი ეკონომიკა ემსახურებოდეს მისი ესე ვთქვათ გამოწვევებსა და საჭიროებებს. ამიტომ ამ მიმართულებით გამოჩნდა, რომ ტურიზმი შესაძლოა რაღაცა პერიოდის ძალიან საინტერესო იყოს საქართველოსთვის, თუმცა ამ ტურიზმს ჭირდება კვება, ესე ვთქვათ, სხვა ეკონომიკის სხვა ინსტრუმენტებით და დამხმარე დარგების განვითარება ჭირდება ყველაფერთან ერთად. მაგრამ ეს პროცესი დაძრულია საბედნიეროდ, უკვე სახელმწიფოს მხრიდანაც გამოცხადებულია სხვადასხვა პროექტები, მაგალითად ძალიან სიამოვნოა, რომ 300 მილიონი ლარი გამოიყო საგრანტო საგრანტო სხვა არის, 300 მილიონი გამოიყო თანხა საგარანტიო ფონდი, ეგრეთ წოდებული, რომელიც საშუალებას აძლევს ბიზნესმენებს განავითარონ თავიანთი ბიზნესი, ისე რომ უზრუნველყოფაში 90%-ით ჩაუდგება სახელმწიფო. ეს ძალიან კარგი შესაძლებლობაა ბიზნესისთვის განავითაროს თავის საქმიანობა. უცხოელ ვიზიტორებს, უცხოელ ბიზნესმენებს რაც შეეხება, მათ ეძლევათ შესაძლებლობა სხვათაშორის ეხლა აწარმოებს საქართველოში ამუშავებს საკმაოდ საინტერესო სიახლეებს, რომელშიც ჩვენს მივიღეთ მონაწილეობა და ჩვენი გარკვეული რეკომენდაციებიც არის და რა თქმა უნდა მათი ესე ვთქვათ დიდი ნამუშევარი არის, რომ სხვადასხვა მექანიზმებით, ინსტრუმენტებით ცდილობენ უცხოელ ინვესტორებთან ურთიერთობა გახადონ სისტემური. ანუ აქ იგულისხმება, რომ არა ქაოტური და სპონტანური იყოს უცხოელ ინვესტორთან ურთიერთობა და ჩვენ კი არ დავველოდოთ, როდის შემოვა უცხოელი ინვესტორი საქართველოში და როდის დაინტერესდება საქართველოში, არამედ პროაქტიულად ვემუშაოთ ამ უცხოელ ინვესტორებს იმ სექტორებში, სადაც ჩვენ ეს შესაძლებლობა გვაქვს, იქ სადაც არა გვაქვს, ვიფიქროთ ამ დარგების კარგად შეფუთვაზე, კარგად განვითარებაზე და ინვესტორების ამ ხელ დაინტერესებაზე. მოკლედ საუბარი არის იმაზე, რომ ინსტიტუციურად უნდა მოხდეს საკითხის დალაგება და ინვესტორთან ურთიერთობის გარკვეულ თარჩოებში ჩაყენება, წინასწარ რომ იცოდეს ინვესტორმა რა უპირატესობას მიიღებს ის საქართველოში ინვესტირების შემთხვევაში. მოკლედ ესეთი მექანიზმები მუშავდება ახლაც, პოსტკოვიდურ პერიოდშიც იქნება რა თქმა უნდა გარკვეული ცვლილებები და სიახლეებიც. თუმცა ეს ყველაფერი მოკლედ ერთიანობაში რომ შევკრათ და დროში რა ხანდალიან შეზღუდულები ვართ, მე ვფიქრობ, რომ პოსტკოვიდური პერიოდი საქართველოს მისცემს ბევრ ახალ შესაძლებლობას, როგორც ეს ყოფილა ყოველთვის შეიძლება ითქვა საქართველოს ისტორიაში, როდესაც მას დიდი გამოწვევები ჰქონდა. დიდი გამოწვევები როგორც წესი მთავრდებოდა ბევრი ახალი შესაძლებლობით, რა თქმა უნდა ბევრი დანაკარგითაც, როგორც ასეთი, მაგრამ და დანაკარგი ამ შემთხვევაში გვექნება იმ ადამიანების სიცოცხლის სახით და ძალიან სამწუხაროა, რომ ყავს გარდაცვლილები, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს საკმაოდ წარმატებით დაძლია ამ ეტაპამდე ყოველ შემთხვევაში ეს კრიზისი და დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, რომ ასეც გრძელდება და საქართველოს ექნება შესაძლებლობა ის თავისი გეოპოლიტიკური მდებარეობა, ის თავისი უპირატესობა, რაც დაამტკიცა, რომ ეს არის სახელმწიფო, შემდგარი სახელმწიფო და რომ მას აქვს ინსტიტუციური წესრიგი, რომ მას აქვს საზოგადოება, რომელსაც შეიძლება დაეყრდნო და რომ ეს ქვეყანა არ არის ხელწამოსაკრავი, როგორც ასეთი, აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, ნუ პლუს რა თქმა უნდა გულისხმობ იმასაც, რომ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმები ჩინეთთან, ევროკავშირთან, რიგზე არიან იაპონია, ინდოეთი, ამერიკის შეერთებული შტატებთანაც მიმდინარეობს მოლაპარაკებები, გვაქვს შესაძლებლობა, რომ შედარებით კონკურენტულ არიან, სამუშაო ძალა შეთავაზოთ შედარებით დაბალი ღირებულებით, ჯერ კიდევ აქვს ამისი უპირატესობაც, გვაქვს სხვადასხვა ინსტრუმენტები და მექანიზმები, რომლითაც უცხოელ ინვესტორებს უპირატესობას ვაძლევთ, თუ ისინი ჩვენს ეკონომიკაში ჩადებენ თავიანთ ფინანსურ რესურსს. მოკლედ ეს ყველაფერი გამურად რომ ავიღოთ, არის კარგი პლატფორმა, კარგი ბაზისი იმისთვის, რომ საქართველოს შეძლოს უფრო და უფრო მეტი უცხოელი
და მათ შორის ადგილობრივი ინვესტორის დაინტერესებაც, რომ ჩვენი ქვეყანა იქცეს პლატფორმად, საიდანაც შემდგომ უკვე მოხდება ინვესტიციების იქნება ეს თუ პროდუქციის იქნება თუ მომსახურების ექსპორტის განხორციელება. Ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, საჭიროებს თანმიმდევრულ მუშაობას, საჭირო არის კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა და აქ იმასაც დავამატებთ, რომ რაც უფრო გამბედავი და მასშტაბური იქნება ეს ნაბიჯები, მით უფრო გვექნება ჩვენ უფრო დიდი წარმატების შანსი, თუმცა ამასთან ერთად არ უნდა დავიწყოთ, რა თქმა უნდა, რომ ისე ვთქვათ, ზედმეტ ეიფორიაშიც ჩავარდნა არღერს, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე საქართველოში, რომ სიტყვაზე ვთქვათ, ბაქო თბილისი ჯეიხანის მილსადენი რო ამუშავდება საქართველოს, რაღაცა ეს უზრუნველყოფს იმდენი ხელა ფინანსური შემოსავლით, რომ ამდიდრდებით რაღაც ჭალებში. შემდგომ ამან რო ვერ გაამართა, იყო რომ ბაქო თბილისი ყარსი პირობითად იქ რკინიგზა მოგცემს რაღაც ასწავლ უპირატესობა, ასეც თუ არა ევროკავშირთან დაუშვათ თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი მოგცემთ რაღაცა განსაკუთრებულს, ან ყველაფერი ეს ჩვენ გვაძლევს გარკვეულ უპირატესობებს, მაგრამ გადაჭარბებული იმედები არ უნდა კონდეს ამ მიმართულებით, ჩვენ უნდა რეალისტურად შევხედოთ ჩვენ შესაძლებლობებს, შესაძლებლობები საკმაოდ დიდია და ეს შესაძლებლობები თუ სწორი ფორმით იქნება გამოყენებული სწორ პარტნიორებთან ერთად, მაშინ ჩვენ ნამდვილად გვაქვს შესაძლებლობა გამოვიყენოთ ჩვენი სტრატეგიული მდებარეობა, ჩვენი სტრატეგიული უპირატესობები და შევძლოთ ის, რომ შევქმნათ ინკლუზიური ეკონომიკა, სადაც იქნება უფრო მეტი სამუშაო ადგილი, უფრო მეტი ადამიანისთვის და უფრო მრავალფეროვანი სამუშაო ადგილები. თუმცა ეს, რა თქმა უნდა, არ გამორიცხავს არავითარ შემთხვევაში ტექნოლოგიურ განვითარებას და ტექნოლოგიური თვალსაზრისით ქვეყნის წინსვლას. მოკლედ აქ დავასრულებ უკვე და ვიტყვი, რომ შესაძლებლობები საკმაოდ ბევრია, სჭირდება ამას ყველაფერ სწორი მუშაობა და სჭირდება კონკრეტულ სექტორებში კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, რომელიც ამ ჩვენს დოკუმენტში, რომელსაც ჩვენ ვამზადებთ, უფრო დეტალურად იქნება აღწერილი და ჩემი კოლეგებიც დაამატებენ გარკვეულ ნაწილებს, წინსვლება, ასე ვთქვათ, აი ამ დოკუმენტიდან, რასაც ჩვენ ვამზადებთ. დიდი მადლობა, ბაქარ. ვახტანგ, ძალიან დიდი მადლობა. სალამის სხვა სპიკერთან გადავიდოდეთ, საკმაოდ ბევრი საინტერესო საკითხი წამოწია შენ და ამისთვის ნამდვილად არის ყველა მადგენის განხილვის დრო. Well, ერთ-ერთ მაგაზე მიდოდა კიდევ ერთხელ შენი კომენტარის მოსმენა. აბსოლუტურად გეთახმებოდა, ტურიზმი ადრე თუ გვიან გამოწოს ხდება და ესაც პრო ადრე იქნება მით უკეთესი ვიდრე გვიან, თუმცა როგორც შენ ამბობ, იქნება ახალი შესაძლებლობები და ამის გამოყენების შანსი საქართველოს არ უნდა გაუშვას. როგორ ფიქრობ, ამერად სწორი იქნება საქართველოს ის, რომ მან გააგრძელოს ეკონომიკური განვითარების ის კურსი, რომელიც მე ასე მესახება, რომ აქცენტი პირდაპირ ცხოვრ ინვესტიციებზე პლუს ტურიზმი, ენერგეტიკა, ის შედარებით უპირატესობები, რაც გვაქვს მათი განვითარებით. ხომ არ დადგა დრო შენი მოსაზრებით? ვიფიქროთ, არამანდა მაინც ხა ის შენ ამბობ, რომ თქვათ, არის ბევრი ხალხი, შეიძლება ბევრი ხელშემშლელი გარემოება იყოს და ამდროულად რეალისტებიც უნდა ვიყოთ, თუმცა აი ამ ცვლილებების ფონზე ხომ არ დადგა დრო საქართველო გააკეთოს აქცენტი ცოტა სხვა ტიპის აი შენახსენე წარმოებას და ახსენე მაღალტექნოლოგიურის და ორივე ერთად რომ შევაერთოთ? ხომ არ იქნება და ეს მესმის არსებული შესაძლებლობები ჩვენთან, იგივე ადამიანური რესურსები, იგივე ფინანსური შეიძლება უწოდებით შეზღუდული არის, თუმცა აი ამ კრიზისის ფონზე, აი ამ რისკებისადმი მზაობის ფონზე, ხომ არ შეიძლება და რომ ვიფიქროთ, რომ განავითაროთ უფრო სხვა სექტორის ნელ-ნელა, არასწრაფად, სწრაფად, მაგრამ ნელ-ნელა შეიძლება მოიზიდოს ბევრი სხვა დაკავშირებული მომსახურე და სხვა ბიზნესი? კი, აუცილებლად, სწორედ ამ მიმართულებით საუბრობდი, როდესაც ვამბობდი, უბრალოდ სქემებში არჩევედი. თალსახად ჩვენს ეკონომიკას ჭირდება დივერსიფიცირება და დივერსიფიცირება წარმოების ინდუსტრიალიზაციის მიმართულებით. აქ ინდუსტრიალიზაციას როდესაც ვაუბრობ, მაინც ეს ვთქვათ, მეტალურგიას და მძიმე მეტალურგიას და ასე შემდეგ არ გულისხმობ, აი გულისხმობა ზოგადად წარმოების სექტორის განვითარება მთლიანობაში. და ჩვენ აი მაგალითად ექსპორტ-იმპორტის სტრუქტურაში რო ჩავიხედოთ, ძალიან მარტივად აი ერთი თვალის გადავლებით საიმპორტო პროდუქციას რო გადავხედოთ, სადღაც ესე 9 მილიარდიდან 1 მილიარდ დოლარამდე აღმოვაჩინეთ ისევთ ელემენტარულ პროდუქციას, რომელიც ჩვენ იმპორტზე შემოგვყავს, რომელიც წარმოება საქართველოში არავითარ პრობლემას არ წარმოადგენს. და ეს არის ძალიან ესე ვთქვათ, ზოგიერთ შემთხვევაში უკვე არსებული ესე ვთქვათ მიმართულებები საქართველოში, რომელსაც რაღაც ხელახლა და ახალი წარმოების დაწყება კი არ შეიძლება, უბრალოდ ადგილობრივი მეწარმეებს შეიძლება ხარდაჭერა. ხშირად არის საუბარი, რომ აი სოფლის სავაჭრო ორგანიზაცია ჩვენ გვზღუდავს, რომ შევზღუდოთ იმპორტი, ან რომ დავახალისოთ ექსპორტი. სინამდვილეში
ზოგადად, რა თქმა უნდა, ეს ასეა, მაგრამ კონკრეტული ახსნა განმარტებების შემთხვევაში და კონკრეტული არგუმენტების დადების შემთხვევაში მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაცია ითვალისწინებს იმასაც, რომ შენ შეძლო შენი წარმოების წახალისება, როგორც სუბსიდირების გზით, ასევე იმპორტის შეზღუდვის გზითაც და ჩვენ ისე არ უნდა გავაკეთოთ, რა იმ კონკრეტულ კომპანიებს არ დავასახელებ, მაგრამ ვინც ესე თქვა საკითხში ერკვევა, ყველა ძალიან მარტივად მიხვდება, რომ არის უამრავი საწარმო საქართველოში, რომელიც დაფინანსდა სახელმწიფო ესე თქვა პროგრამებიდან და ამ კომპანიებს შემდგომ უდგათ ძალიან დიდი სირთულეები, იმიტომ რომ იმპორტზე შემოგვაქვს იგივე პროდუქცია, რასაც ისინი აწარმოებენ, თან ნაკლებად ნაკლებ ხარისხიანი დემპინგურ ფასში ხშირ შემთხვევაში და უბრალოდ ჩვენივე ხელით შექმნილ კომპანიებს მეორე ხელით უქმნით პრობლემებს და არ ვიცავთ მათ. ანუ მე ამ შემთხვევაში არ გულისხმობ თვალსახად იმას, რომ იმპორტი უნდა შეიზღუდოს, იმიტომ რომ მხოლოდ ადგილობრივი წარმოება განვითარდეს. ეს ასე ვერ მოხდება, მაგრამ როდესაც ჩვენ ხედავ, რომ იმპორტიორი არასამართლიანი თამაშის წესებით ებრძვის შენს ადგილობრივ კომპანიას, ეს ნამდვილად იმსახურებს გარკვეულ გამოხმაურებას და ადგილობრივი კომპანიის დაცვას, იმიტომ რომ იმპორტი ვერასდროს ვერ ჩაგიმნაცროს ადგილობრივ წარმოებას და იმ ეფექტს, რაც აქედან გაქვს. იგივე ფინანსური თვალსაზრისით, სამუშაო ადგილების თვალსაზრისით, სოციალური ყოფით და სიმშვიდის თვალსაზრისით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ თუ ჩვენ ამ მიმართულებას კარგად მივხედავთ და დავიცავთ იმ სექტორებს, სადაც ეს შესაძლებლობა ჩვენ გვაქვს და სადაც ჩვენ არგუმენტაციაც გვაქვს ძალიან ბევრი მიმართულებით, ეს რაღაცა არ წარმოადგენს შეუძლებელ მისიას. ასე რომ აი სწორედ ამ საკითხებს გულისხმობთ, როდესაც ვამბობთ, რომ იგივე სოფლის მეურნეობა იქნება, წარმოება იქნება, გადამუშავება იქნება, უამრავი მიმართულებით ადგილობრივი კომპანიები არის შექმნილი, რომლებსაც უსამართლოდ ებრძვიან იმპორტიორი კომპანიები და ხშირ შემთხვევაში ცდილობენ დააკოტრონ ადგილობრივი საწარმოები. ეს მიუღებელი უნდა იყოს და სახელმწიფომ ამაზე თვალი არ უნდა დახუჭოს, ესე ვთქვათ, და ამ მიმართულებით ძალიან აქტიურ მუშაობას აკეთებს. მადლობა ბოსტანკ კომენტარისათვის. სიტყვა მინდა გადაცე შოთა გულბანს, რომელიც პრო დეტალურად ისაუბრებს ჩვენი ეკონომიკური ბლოკის სხვა დანარჩენ ნაწილებზე, მათ შორის ფინანსურ ნაწილებზე, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზითვა და ჩვენ ასევე დაგვრჩა კვლევა განვითარების საკითხები. შოთა, გთხოვ. მოგესალმებით, ბაქარ, მიესალმებით ჩვენს მაყურებლებსაც, მეც ასევე ვისარგებლებ შემთხვევით დიდ მადლობას გადაგიხდით აღნიშნული თქვათ საკითხების ორგანიზებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი საქმე კეთება, იმიტომ რომ ზუსტად ასეთი ტიპის დოკუმენტებით ხდება ზოგადად დიაგნოზის დასმა და შემდგომ უკვე გადასწყვეტილებების მიღება, რაც უკვე რიგით მოქალაქეზე უნდა აისახოს. რა ძალიან საინტერესო პროცესების მომსწრე ვართ, მინდა გითხრათ, რაც მიმდინარეობს როგორც საქართველოს ეკონომიკაში, ისე მსოფლიო ეკონომიკაში. ხედავთ, რომ პანდემიამ საკმაოდ დიდი ჭრილობა მიაყენა გლობალურ ეკონომიკას, რომლის რეაბილიტაციასაც არ დასჭირდება მოკლევადიანი პერიოდი, საკმაოდ ხანგრძლივად დაეტყობა ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში მსოფლიო ეკონომიკებს და შესაბამისად მთავრობებმაც უნდა შეიმუშაონ ახლებური მიდგომები და ახლებური სტრატეგიები ამ არსებული გამოწვევების საპასუხოდ. რომელი მიდგომებიც მინდა გითხრათ, რომ შესაძლოა არ იყოს, არ იქნება უბრალოდ შესაბამისობაში დღეს გავრცელებულ ძირითად მეინსტრიმულ იდეოლოგიებთან, რომელიც გულისხმობ ძირითადად მოკლე მცირე სამთავრობო აპარატს და ხელისუფლების ნაკლებ ჩაურევლობას ეკონომიკაში, არამედ პირიქით უფრო შემოტრიალდება ამ მხრივ სიტუაცია და დღეს განსაკუთრებით ჩვენერი ტიპის ეკონომიკებისთვის ძალიან აქტუალური გახდა ეს გარემოება, რომ საჭიროც კი არის სამთავრობო ინტერვენციები კერძო სექტორის მხარდასაჭერად და ეს ძალიან ნათლად დაადასტურა მიმდინარე პანდემიურმა პროცესებმა, როდესაც როგორც კერძო სექტორი, ფინანსური სექტორი, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე აღმოჩნდა და რომ არა ხელისუფლების აქტიური მხარდაჭერა და ინტერვენციები, დღეს შეიძლება ჩვენს ისეთ მდგომარეობაში აღმოჩენილიყავით, როგორშიც მაგალითად არის ჩვენი სამეზობლო, თუნდაც სასუნთქეთი ავიღოთ, თუნდაც აზერბაიჯანი, თუნდაც რუსეთი. გავავლოთ პარალელები და უფრო დეტალებში შევიდეთ, საკმაოდ მომგებიან პოზიციაში ვიმყოფებით. მათ შორის ეს აქტიური ინტერვენციები
უნდა ეხებოდა საფინანსო სისტემასაც, იმიტომ რომ ეს რგოლი, რასაც ქვია საფინანსო სისტემა, ნუ არ იქნება გადაჭარბებული, თუ ვიტყვი, რომ ძირითადად საფინანსო სისტემა წარმოადგენს ნებისმიერი ეკონომიკის ლოკომოტივს, ვინაიდან სწორედ მისი მეშვეობით ხდება დანაზოგების გარდაქმნა ინვესტიციებად, რაც საბოლოო ჯამში ზრდის სამუშაო ადგილების რაოდენობას, ქმნის დამატებით ღირებულებას ეკონომიკაში და ნუ საბოლოოდ იწვევს ეკონომიკურ ზრდას და განვითარებას. შესაბამისად, არ იქნება გადაჭარბებული, რომ მაქსიმალური აქცენტი უნდა გაკეთდეს საფინანსო სისტემის სტაბილურობაზე და მდგრადობაზე. Então, mas aí eu tenho muito dinheiro, a economia, როგორც ერთ-ერთი ლიანი ორგანიზმი, საფინანსო სისტემა გამოდის მისი გული, რომელიც აი პირობითად ვაშინგტონის რომელიღაცა საპენსიო ფონდიდან ამოხარჩავს აქტივებს და დააბანდებს ევროპის რომელიღაცა წამყვანი თქვათ კომპანიის ფასიან ქაღალდებში აქტიურ პორტფელს გააკეთებს ან რაღაცა წარმატებულ პროექტში განახორციელებს ინვესტიციას. საქართველოსზეც ანალოგიურად საფინანსო სისტემა არის სწორედ ის როლი, რომელიც პირობითად ვამბობ ახლა მაგალითები, თქვათ კონკრეტულად მაგაზე არ არის საუბარი, მაგრამ ჩვენც გვაქვს საპენსიო რეფორმა, რომელიც ასევე დადგება დღის წესრიგში, რომლის საინვესტიციო საბჭო ასევე დადგება დღის წესრიგში, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში მოახდინოს პორტფელის დივერსიფიცირება, რომელიც დღეს არ არის. მოიხსენებათ, რომ 100% აქ დანაზოგებისა დღეს მხოლოდ საბანკო ინსტრუმენტებში არის განთავსებული და სწორედ საფინანსო ეფექტურმა საფინანსო სისტემამ უნდა უზრუნველყოს ის, რომ აი მოხდეს პორტფელის დივერსიფიცირება და ამით მაქსიმალური სარგებელი მიიღოს რიგითმა მოქალაქემ. ახლა ჩვენი ძირითადი თემა რახან არის დღეს ეს ეკონომიკური უსაფრთხოება, ამ ეკონომიკური უსაფრთხოების ფუნდამენტური გაგება სწორედ საფინანსო უსაფრთხოებასაც მოიაზრებს. აი ძალიან მარტივ ენაზე რომ ავხსნათ, რას გულისხმობს საფინანსო უსაფრთხოება, ეს არის სიტუაცია, როდესაც რიგით მოქალაქეს, უბრალოდ ეკონომიკაში მოქალაქეების აბსოლუტურ უმრავლესობას გააჩნია სტაბილური შემოსავალი, რომელიც შემოსავლითაც მას შეუძლია ცხოვრების ზონის გაუმჯობესება მიმდინარე და პროგნოზირებად მომავალში. და რაც უფრო ბევრი არის ესეთი მოქალაქეების რაოდენობა ეკონომიკაში, მით უფრო მყარი საფუძველი აქვს ეკონომიკურ უსაფრთხოებას და მათ შორის საფინანსო უსაფრთხოებასაც. და როდესაც კრიზისული პერიოდები დგება, ბუნებრივია საფრთხე ექმნება თქვათ მთელ რიგ საფინანსო ინსტიტუციებს და ფულის წვეთს მოძრაობას. აი აქ შემოდის მთავრობის როლი, რომელმაც არ უნდა დაუშვას ეს, რომ არ უნდა შეწყვიტოს ეკონომიკაში მოძრაობა. ვინაიდან ფული როგორც ორგანიზმში სისხლი და ახლობით ისე არის, რაღაც პარალელებს ვავლებთ ხოლმე უფრო გასაგებენაზე, რომ ვთქვათ, უფრო განმარტებები, რომ იმ ადამიანებისთვის გასაგები იყოს, ვინც შეიძლება არ ერკვეოდეს ეკონომიკაში, ბუმ არ უნდა შეწყვიტოს მოძრაობა და მთავრობამ უნდა განახორციელოს შესაბამისი პრევენციული ღონისძიებები, რომ ვთქვათ, ეკონომიკური პროცესები არ შეწყდეს კრიზისულ პერიოდში, მოახდინოს დამატებითი ფინანსური რესურსების მობილიზება, იმიტომ რომ სწორედ ამ დროს ჩვენ საფინანსო ორგანიზაციებსაც, რომლებიც საკმაოდ განვითარებული არიან, თქვათ, დღეს საბანკო ინსტიტუციების სახით, ამათაც კი მნიშვნელოვნად ეზღუდება საერთაშორისო კაპიტალის ბაზრებთან წვდომა იმისათვის, რომ ფინანსური რესურსების მობილიზება მოახდინონ და თქვენ მოგეხსენებათ, რომ საკმაოდ დიდი მოცულობით მთავრობა ეხმარება მათ შორის კომერციულ საბანკო სექტორსაც იმისათვის, რომ ლიკვიდობის პრობლემა იქნას მოგვარებული. იმისათვის, რომ საფინანსო სისტემამ ადეკვატურად უპასუხოს ფინანსურ უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ მიზნებს, აუცილებელი არის და მიზანშეწონილია, მოდი მე ვითხოვდი ესე აუცილებელ სიტყვას არ ვეხმარებ, მიზანშეწონილია და სასურველია, რომ საფინანსო სისტემა იყოს დივერსიფიცირებული და საფინანსო სექტორში მის თქვათ მოთამაშეებში არსებობს ბუნებრივი კონკურენცია, ну ჯანსაღი კონკურენცია, რასაც ვერ ვიტყვით ჩვენ საფინანსო სექტორზე. ძალიან მოკლედ რომ თქვათ შევეხოთ ჩვენს არსებულ საფინანსო სექტორსაც, ის ძირითადად წარმოდგენილი არის კომერციული 15 კომერციული ბანკით, საიდანაც აქტივების 75% ორ კომერციულ ბანკზე არის კონცენტრირებული, თავად საბანკო აქტივების 92% დაახლოებით არის კომერციულ საბანკო აქტივებზე და მთლიანობაში საბანკო აქტივები მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში რომ შევაფარდოთ, არის 2020 წლის მთლიან შიდა პროდუქტი რო ავიღოთ, რომელიც -4.5%-ზე დაუშვათ, რომ -4.5%-ის შემცირდება 2020 წლის მშპ-ს, დაახლოებით მაგისი 102% გამოდის, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი არის. ჩვენ შეიძლება ერთი შეხედვით ხედავდეთ, რომ საფინანსო გვაქვს კარგი საფინანსო სისტემა,
და მხოლოდ ის მაგალითი რა დღირს რომ ორი წამყვანი ბანკი არის ლონდონის საფონდო ბირჟაზე პრემიუმ სეგმენტში დალისტული, ეს ძალიან ბევრ ამაზე მეტყველებს და ეს არის ერთგვარი განვითარების ბარომეტრიც სხვა საფინანსო ორგანიზაციებისთვისაც, ასევე სხვა უცხოელი ინვესტორებისთვისაც, ინსტიტუციონალური ინვესტორებისთვისაც, რომ მაგალითი აიღონ და თქვათ კონდეთ სტიმული რომ ინვესტიცია განახორციელონ, როდესაც ასეთი მაღალი დონის საფინანსო ორგანიზაციები არიან წარმოდგენილი ჩვენს ეკონომიკაში. Მაგრამ მეორე მხრივ უფრო დეტალურად რო შევხედოთ სიტუაცია საკმაოდ ბევრი პრობლემები არსებობს ჩვენ საფინანსო სისტემაში, რაზეც მე მგონია რომ კარგი იქნება თუ ხელახლა მოხდება გადააზრება ხელისუფლების მხრიდან საფინანსო სექტორში ახალი თამაშის წესების დამკვირვების თვალსაზრისით და რაც გულისხმობ, ეხლა რეალურად არ არის კარგი მოცემულობა და არც ერთი გავლენიანი ეკონომისტი ცალსახად არ საუბრობს იმ საკითხზე, რომ საბანკო სექტორზე კონცენტრირებული საფინანსო სისტემა კარგი არის გრძელვადიანი ეკონომიკური განვითარებისათვის. აი რო ავიღოთ ამერიკის მოდელი, ხო? ამერიკის მოდელი ძალიან კარგი მაგალითი არის, სადაც როგორც საფონდო სეგმენტი, ასევე საბანკო სექტორი ორივე თანაბარ მნიშვნელოვნად არის განვითარებული და მათ შორის ბუნებრივი კონკურენცია არსებობს, ხო? თავად ბანკები ახდენენ აქციების კოტირებას საფონდო ბირჟაზე, ეს არის კაპიტალიზმ უძიების კარგი შესაძლებლობა და საფონდო ბირჟებიც ბუნებრივია მოგეხსენებათ განვითარების ისეთ საფეხურზე იმყოფებიან, მთლიანი შიდა პროდუქტი რო ავიღოთ ამერიკის 159% არის მხოლოდ საფონდო ბაზრის კაპიტალიზაცია მშპ-სთან მიმართებაში, ხო? ახლობით 20 ტრილიონს აჭარბებს უკვე ამერიკის მთლიანი შიდა პროდუქტი და ხედავთ რამხელა მასშტაბებზე არის საუბარი, ხო? შესაბამისად, ჩვენთან ეს სიტუაცია აბსოლუტურად საპირისპირო არის, რაც მე ვიტყოდი რომ განაპირობა იმან რომ 2007 წელს ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ მარეგულირებელ კანონში შევიდა ლიბერალური ეგიდით გარკვეული ცვლილებები, რამაც ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარებას მოუსპო ყოველგვარი საფუძველი და მე არ მომერიდება რომ ეს სიტყვა ვიხმარო და არ იქნება გადაჭარბებული, იმიტომ რომ ამ ცვლილებების შემდეგ ფასიანი ქაღალდები აბსოლუტურად ფასიანი ქაღალდების ბაზარი აბსოლუტურ რეგრესს განიცდის, ხოლო საბანკო სექტორი განაგრძობს განვითარებას, იმიტომ რომ საბანკო სექტორი ახლა ზოგადად ისეთი სექტორია, როდესაც ბაზარზე ახალი ფინანსური ინსტრუმენტები ჩნდება, ისინი აქტიურად აითვისებენ ამას და რა თქმა უნდა ეს ბუნებრივი პროცესია, მათ ესე უნდა გააკეთონ. უბრალოდ აქ მარეგულირებლის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. მარეგულირებელმა ეროვნულმა ბანკმა ამ შემთხვევაში, რომელიც სრულიად არეგულირებს საფინანსო სექტორს, უნდა უზრუნველყოს თანაბარი საფინანსო თქვათ თანაბარი სათამაშო წესების თქვათ დამკვიდრება და ბუნებრივი კონკურენციის არსებობა. თუ მარეგულირებელი ერთ მხარეს გადაიხრება, რაც ჩვენს შემთხვევაში ხდება, ანუ საბანკო სექტორის მხარეს იხრება მხოლოდ, ხოლო სხვა დანარჩენ სექტორებს არ მიაქცევს სათანადო ყურადღებას, ხო, და არ მისცემს შესაძლებლობას, რომ განვითარდნენ, გვექნება ეს სიტუაცია, რა სიტუაციაც გვაქვს დღეს. ეხლა მარტივად რომ გითხრათ, ბევრი დრო არ აქვს, ხედავთ ჩემი დროც იწურება, მაგრამ ძალიან ბევრი თქვათ თემა დამრჩა სათქმელი. მარტივად რომ გითხრათ, ეხლა რო შევიხედოთ ელემენტარულად საქართველოს საფონდო ბირჟაზე და ნახოთ მაგის ფინანსური მაჩვენებლები, 2007 წლიდან ჯერ ხომ რეგრესს განიცდის ყველა ფინანსური მაჩვენებელი ეცემა, კომპანიები ტოვებენ საფონდო ბირჟის ლისტინგიდან, იხსნებიან ეს კაპიტალიზაციის არსებული მაჩვენებელი, ახლა რაც არის 28 კომპანია არის დარჩენილი საფონდო ბირჟაზე, მშპ-სთან მიმართებაში 3.8% არის 2020 წლის საპროგნოზო მშპ-სთან მიმართებაში, რომელიც არც იზრდება, არც მცირდება, ერთ ადგილზე არის გაყენული და ესეც იმის ხარჯზე არის გაზრდილი, რომ მსხვილი ორგანიზაციები ისეთები, როგორებიც არის საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაცია ან EBRD, გაუშვებენ ობლიგაციებს, რომელიც არის ნომინალით მილიონი, რომლის მყიდველი შეიძლება იყოს ერთი ან ორი ბანკი საქართველოში, ხო? და ამის ხარჯზე გაზრდილი არის კაპიტალიზაცია და მე ეროვნული ბანკი ამას ეძახის იმას, რომ საქართველოს საფონდო ბირჟა კაპიტალის ბაზარი ვითარდება. ესე არ მოხდება განვითარება, სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, ეს არ არის კაპიტალის ბაზრის განვითარება და ამას არ ქვია ფინანსური სისტემის დივერსიფიკაცია, ის რასაც ეროვნული ბანკი ამას უწოდებს. შესაბამისად, პოსტპანდემიურ პერიოდში თუ გვინდა ჩვენ აი წეღან ახლა ბატონმა ვახტანგმა რაზეც ისაუბრა ეკონომიკის დაფინანსებაზე სხვადასხვა წყაროების თანახმად, თუ შეამჩნიეთ ძირითადად ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ სახელმწიფო გამოდის იმ როლში, რომელიც ინტერვენციებს ახორციელებს, ფინანსურ ინტერვენციებს ახორციელებს
ადგილობრივი კომპანიების დაფინანსებისთვის, ხო? რაც მოდი ვაღიაროთ, რომ არ არის კარგი მოცემულობა, იმიტომ რომ ბაზარზე საკრედიტო რესურსები უნდა იყოს ბუნებრივი კონკურენციის შედეგად იმდენად მისაღები ბიზნესისთვის, რომ სახელმწიფოს არ მოუწიოს პროცენტის თანადაფინანსება. თუ კი სახელმწიფო ახორციელებს საბანკო პროცენტის თანადაფინანსებას, ეს ხომ იმას ნიშნავს, რომ საბანკო პროდუქტები არის ძვირი ბიზნესისთვის. Და შესაბამისად ალტერნატივების გაჩენა არის ერთადერთი გზა იმისა, რომ ბუნებრივად ჩამოვიდეს ეს პროცენტი დაბლა და საკრედიტო რესურსები გაიაფთეს. Სწორედ საფონდო სეგმენტის განვითარებით და მათ შორის ვენჩურული კაპიტალის განვითარებით, კაპიტალის ბაზრის განვითარებით იქნება გახდება შესაძლებელი იმისა, რომ სახელმწიფოს აღარ მოუწიოს ბიუჯეტიდან სუბსიდიის განხორციელება იმისაც, რომ ეკონომიკის მხარდაჭერა განახორციელოს. ჩვენ ადგილობრივად უნდა გვქონდეს ფინანსური რესურსები იმისა, რომ დავაფინანსოთ კონკრეტული წარმოებები. ეს პირდაპირ კავშირში არის მათ შორის ეროვნული ვალუტის სტაბილურობასთან და სხვა უამრავ ფაქტორთან, რაც მთლიანობაში ეკონომიკურ უსაფრთხოებასთან არის დაკავშირებული. ბაქარ, მე მგონი შენ ცდილობ, რომ შემოგვეტინო და ცდილობ უბრალოდ დაიცვე ქრონომეტრაჟი. ერთი საათი გვაქვს, ბოლომდე ევროპელები უნდა ვიყოთ, თუ ვინა ევროკავშირის კენადგან მიდივარ და რადგან ბოლომდე ევროპელები, ასე ჩვენ ერთ საათში აუცილებლად უნდა ჩავშდეთ შოთა. შენი არგუმენტები ძალიან დიდი მადლობა ამ ხსენებისათვის. ჩვენ არ ვყავს ახლა აქ ეროვნული ბანკის წარმომადგენელი ან თავის წარმომადგენელი, თუმცა რომელიც თქვა შეიძლება და მათ სხვა პოზიციებით გაეჟღერებინათ ფინანსურ ბაზრთან დაკავშირებით, საფინანსო ბაზრთან დაკავშირებით. თუმცა ალბათ ჩვენ მოგვეცემა შემდგომში შესაძლებლობა, რომ მათთან ერთად ჩავატაროთ ერთი ღონისძიება, რომელიც დაეთმობა სწორედ ამ კაპიტალის ბაზრის განვითარებას. თემა ჩემი ეს ამ საკითხებზე მოსმენა. აქვე დავზენდ, რომ ჩემი ინფორმაციით ეროვნული ბანკი ახორციელებს გარკვეულ რეფორმებს, ეს შეიძლება თქვა სოგის განსახიდან არ იყოს საკმარისი, თუმცა ეხლა არის მკაფიო როუდმეპი დაკავშირებული საკანონმდებლო ჩარევების კუთხით და ბევრი ახალი ინიციატივა გაჟღერდა, მიღებულ იქნა და ვფიქრობ ეს ცალკე ძალიან სუკე მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც ფიქრობ, რომ მოითხოვს ცალკე განხილვასა და თემას და ძალიან დიდი მადლობა შენ ამ ხსენებისათვის. მე მინდა გადავიდე ოთართან, ჩვენი ეკონომიკური უსაფრთხოების ბლოკის შემდეგი ნაწილის პრეზენტირებისათვის. ოთარ, აი პირდაპირ 10 წუთი გაქვს, ასე რომ შენი ძირითადი სათქმელი. აი, ოთარის ხმა მე მგონი არ გვისმის ჩვენ. კარგი, ტექნიკური ხარვეზი არის, მე როგორც ხდები, სანამ ოთარი ამას გამოასწორებს, მე მაშინ ლევანს მინდა ვთხოვო. ლევან, თქვენ ბლოკზე თუ შეიძლება ენერგეტიკის კუთხიდან. მადლობა ბაქარ, მოგესალმებით, სულ ყველას მიესალმები ჩვენს მსმენელს, მაყურებელს. მე მინდა გესაუბროთ საქართველოს ენერგეტიკული უსაფრთხოების და საქართველოს სასურსათო უსაფრთხოების საკითხებზე. გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას, რომ ენერგო უსაფრთხოება ზოგადად და ენერგო დამოუკიდებლობა ქვეყნის დამოუკიდებლობის ერთ-ერთი განმსაზღვრელი ფაქტორია. კრიტერიუმი ამ დამოუკიდებლობისა მდგომარეობს იმაში, თუ რამდენად ხელაწიფება ქვეყანას მის ტერიტორიაზე იმ მოცულობის ენერგიის გამომშავება, რომ სუნწირე საკუთარი, ასე ვთქვათ, სამომხმარებლო მოთხოვნები უწყვეტა და აკმაყოფილოს. რამდენად შეუძლია ქვეყანას, რომ ნაკლებად იყოს დამოკიდებული მაგალითად ელექტროენერგიის მეზობელი ქვეყნებიდან იმპორტით შემოტანაზე. ანუ რაც უფრო მაღალი არის ელექტროენერგიის იმპორტის შემოდინების მაჩვენებელი, მით უფრო დაბალი არის აი ქვეყნის ენერგეტიკული დამოუკიდებლობის ხარისხი. შეიძლება ესეთი შუალედური დასკვნაც გავაკეთოთ. ამ მიმართულებით მე ძალიან მოკლედ შევეცდები, მოგახსენოთ, მდგომარეობა არ არის ჩვენს რეალობაში სახარბიელო, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარების მაჩვენებელმა მოიმატა. ჩვენ ვერ ვიტყვით თამამად, რომ აი ამ გაზრდილ მაჩვენებელს ადეკვატურად აკმაყოფილებს საქართველოში დამატებითად გენერირებული ელექტროენერგია. და აი ამ დანაკლისის შევსება ისეთ ისო მეზობელი ქვეყნებიდან გაზრდილი იმპორტის ხარჯზე გვიწევს, მათ შორის რუსეთის ფედერაციიდან. და რა თქმა უნდა, გაჩნდება შეკითხვა, თუ რა შეიძლება გავაკეთოთ ამ მოცემულობას. ეს დიდი ადგილი, თქვათ, იმპორტირებული ელექტროენერგიისა. ყველაზე დიდი ადგილი უკავია ან ბოლო 4 წლის მონაცემებით აზერბაიჯანთან იმპორტირებული ელექტროენერგიას და მეორე ადგილზე გადის რუსეთის ფედერაცია სწორად მას. თუმცა ვითარება დრამატულია, კვატრო დრამატული იმპორტ დამოკიდებულების მაჩვენებელმა მოიმატა. რა თქმა უნდა, ალტერნატივა არ გააჩნია იმას, რომ საქართველოში ჩვენს ხელთ არსებული
განახლებადი ენერგიის წყაროები უფრო მაღალი ხარისხით, უფრო რაციონალურად აღიქვისოთ. ამ მიმართულებით, აი ჩემი მოსაზრებით, ჩემი იდეით, არსებობს საქართველოს ცალკეული სახელმწიფო ინსტიტუტის გააქტიურების, უფრო მეტი გააქტიურების საჭიროება და რას გულისხმობს. ეს არის ცალკეულ ღონისძიებათა კომპლექსი, რომლის მიხედვითაც მიმაჩნია, რომ უპირიანი იქნებოდა თუ საქართველოს თავობა უშუალოდ განახორციელებს საქართველოში არსებული წყლის რესურსების აღრიცხვას, არსებული ბაზების განახლებას და ცალკეულ წყლის რესურსებზე თავად დაიწყებს კვლევების ჩატარებას. თუ მაგალითად ამათუნ დინარეზე რა დადგმული სიმძლავრის სადგურის ინსტალაცია იქნებოდა მიზანშეწონილი, რა გავლენას მოახდენდა ეს ყველაფერი ერთი თქვი ეკოლოგიაზე, მეორე თქვი რა პოზიტივს შემოიტანდა ეს ყველაფერი ქვეყნის ენერგეტიკულ დამოკიდებულებაში. ამის შემდგომ საქართველოს მთავრობა მოზრუნოს ამ საკუთარი კვლევის შედეგების შეკვრა და გამოქვეყნება და მოდით სხვანაირად უწოდოთ ამ კვლევის შედეგებს, როგორც პოტენციურის ბიზნეს საინვესტიციო ენერგო პროექტები და ბოლო ეტაპზე მანვე უზრუნოს ცოტა უფრო მეტი რესურსის ხარჯი, ასე ვთქვათ, საქართველოს ფარგლებს გარეთ აი ამ კვლევის შედეგების უფრო მაღალი ხარისხი წარმოჩენა. ჩვენ კარგად ვიცით, რომ არეზროს არიშურებდნენ ძალისხმევას საიმისოთ, რომ მაგალითად საქართველოს წარმოიჩინოთ, ვთქვათ, როგორც ტურიზმით ან ღვინის ინდუსტრიით საინტერესო ქვეყანა, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმ გარემოებას, რომ ენერგეტიკა არის ქვეყნის დამოკიდებლობის ერთ-ერთი განსაზღვრული ფაქტორი და ის არ არის მხოლოდ ერთი კონკრეტული ბიზნეს ინდუსტრიის, ასე ვთქვათ, გამოწვევა, აი სწორედ ამიტომ მიზანშეწონილად მიიჩნევ აი ამ ღონისძიებების, ასე ვთქვათ, ეტაპური დაგეგმვას და განხორციელებას უშუალოდ საქართველოს მთავრობის ეგიდით. მესამე ეტაპში მხედველობაში მაქვს ასევე ის, რომ თუნდაც საქართველოს საელჩოებს მე დავწერო პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კუთხით ენერგეტიკა ერთ-ერთი წამყვანი სექტორი არის ხო საქართველოს ეთანხმებით, მაგრამ მეორე მხრივ რომ შევხედოთ რეალობას, დაახლოებით ჩვენი წყლის რესურსების დაახლოებით 20% გვაქვს ამ მიმართულებით ათვისებული და უამრავი რამის გაკეთება შეგვიძლია. ანუ ამით მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ჩვენ იმპორტზე დამოკიდებულების მაჩვენებლებს რაღაც პერიოდში ბოლომდე არ მოვხვიდით, მაგრამ ამ მიდგომით ჩვენ მნიშვნელოვან წილად შევამცირებთ ჩვენი ელექტროენერგიის იმპორტზე დამოკიდებულების მაჩვენებელს და შესაძთქვისად გავზრდით ჩვენი ენერგეტიკული დამოკიდებულების ხარისხს. ეს ერთი მიმართულება და მეორე მიმართულება ეს გახლავთ საქართველოს სასურსათო უსაფრთხოება. ჩვენ სამწუხაროდ ვერ ვიტყვით იმას, რომ საქართველო განსაკუთრებული მდიდარი ბუნებრივი რესურსებით ესეთი განებივრებული ქვეყანაა, მაგრამ ალბათ ყველა ნიშნავს ახლობით იმაზე, რომ ის რაც გაგვაჩნია უდაოდ, ეს არის ჩვენი უნიკალური ბუნებრივი კლიმატური პირობები და ჩვენი უნიკალური ნოყიერი ნიადაგი, რომელიც ვარგის იქნებოდა სხვადასხვა სასოფლო-სამეურნეო სამუშაოების საწარმოებლად. და ალბათ ყველანი ასევე იმაზე თვითონახვდებით, რომ ჩვენ ამ ბუნებრივ რესურსს ჩვენ და სასარგებლოდ რაციონალურად ბოლომდე ვერ ვიხედავთ. იდეა მდგომარეობს იმაში, რომ თუ რა თქმა უნდა სხვა საკითხია თუ რატომ ვერ ვიყენებთ, ეს ძალიან შორს წაგვიყვანს, მაგრამ იდეის არსი მდგომარეობს იმაში, რომ საქართველოს მთავრობამ პირველ ხანებში, აი პოსტ COVID-19-ის ფონზე, ასე ვთქვათ, შექმნა სახელმწიფო საწარმო სააქციო საზოგადოების ფორმით, რომლის ძირითადი ამოცანა პირველ ხანებში იქნება ის, რომ მოახდინოს საქართველოში არსებული ცალკეული მიწის ნაკვეთების საკუთარ ბალანსზე აყვანა და აქ მხედველობაში მეც რა თქმა უნდა ის მიწის ნაკვეთები, რომელიც არც ერთი პირის კომერციულ საკუთრებაში არ არის და დაიწყოს ამ მიწის ნაკვეთების, მოდით ასე ვთქვათ, ტოტალური, უწყვეტი და მასიური დამუშავება. პირველ ხანებში ყურადღება გამახვილდეს იმ კულტურების მოყვანაზე, რომელიც საქართველოში წელიწადის სხვადასხვა სეზონზე სხვადასხვა ქვეყნიდან იმპორტით შემოდის და რომლის მოყვანა ჩვენი ქვეყნის ბუნებრივი კლიმატური პირობების გათვალისწინებითაც თამამადა და თავისუფლად იქნებოდა შესაძლებელი. ამით ჩვენ ელექტროენერგიის მსგავსად იმპორტზე დამოკიდებულების ხარისხსაც შევამცირებდით და ცალკეული ქვეყნებიდან ცალკეულ სასურსათო პროდუქტზე იმპორტს საერთოდ ასე ვთქვათ ანულირებას გავუკეთებდით. ამავდროულად ყურადღება მიექცეს იმ კულტურების მოყვანა, ყურადღება გამახვილდეს იმ კულტურების განვითარებაზე, რომელიც საინტერესო იქნებოდა საექსპორტო შესაძლებლობების გასაზრდელად და ჩვენ ამ მიდგომით ადრე თუ გვიან გავზდიდი ცალკეული სასურსათო პროდუქტის ექსპორტის მოცულობებს. გარდა ამისა, გასათვალისწინებელია ისიც, რომ პანდემიის გამო საქართველოს მისი არაერთი თანამემამული დაუკონდა ემიგრაციიდან, რომელთა ძალიან დიდი ნაწილი ემიგრაციაში გამგზავრებამდე სწორედ სოფლად ცხოვრობდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში,
და ამ ადამიანებისთვის და არამხოლოდ მათთვის შეიქმნება შესანიშნავი შესაძლებლობა რომ დასაქმნენ საკუთარ ქვეყანაში მით უფრო საკუთარ რაიონში და მათ დიდ ნაწილს არც გაუჩნდეს სურვილი რომ ემიგრაციაში წავიდეს. ეს მიდგომა ერთის მხრივ ცალკეულ რაიონში, ცალკეულ რეგიონში უმუშევრობის პრობლემასაც მნიშვნელოვან წილად აღმოფხვრიდა და მეორეს მხრივ საქართველოს მოსახლეობის დემოგრაფიული თანაცხოვრების რაღაც უფრო ლამაზ სურათს შექმნიდა. და აი ამ იდეის ასე ვთქვათ კულმინაცია იმაშია, რომ ეტაპობრივად საქართველოს თავრობამ მის 100%-იან საკუთრებაში არსებული კომპანიის ეტაპობრივი და თანმიმდევრული პრივატიზაცია გააკეთოს და ძალიან მოხარული იქნებოდა და ძალიან სასურველი იქნებოდა და ძალიან კარგი იქნება თუ ამ პრივატიზაციას გააკეთებს იმ წესით, რაზედაც ჩვენმა მეგობარმა შოთა გულბანმა ისაუბრა. ანუ საფონდო წესით გააკეთოს ეს პრივატიზაცია და რა თქმა უნდა საინტერესო იქნებოდა რა თქმა უნდა მეტწილად საქართველოს მოქალაქეთა, ქართული წარმომავლობის მქონე კომპანიათა და მათ შორის საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტთა ასე ვთქვათ შემოყვანა, ნელ-ნელა შემოყვანა წილობრივ მონაწილეობაში საქართველოს თავრობასთან ერთად. ახლა თითოეული ეს ფაქტორი რომ ერთობლიობაში წარმოვიდგინოთ და ასე ვთქვათ შევაჯამოთ, ჩვენ შევამციირებთ იმპორტზე დამოკიდებულების მაჩვენებლებს, ცალკეულ სასურსათო პროდუქტზე გავდიდით საექსპორტო შესაძლებლობებს დიდი მასშტაბით. ამ სიტყვას ძალიან კარგი გააგებთ, დავასაქმებით ადამიანებს და თითოეული ეს ფაქტორი ჯამურად მხოლოდ პოზიტივის მომდარი იქნებოდა ქართული ეკონომიკისთვის. მადლობა ყურადღებისთვის და სიამოვნებით მოუსმენთ შეკითხვებს. ლევან, ძალიან დიდი მადლობა. ვარ უბრალოდ შეკითხების დრო ფორმატით ალბათ არ გაზრდეს ამის საშუალებას, უბრალოდ კომენტარის სახით ვახსენებ, რომ დიდი მადლობა შენ ინიციატივებისთვის, ნამდვილად საინტერესო არის როგორც ენერგეტიკის მიმართულებით, ასევე სოფლის მეურნეობის მიმართულებით. თუმცა აქ უნდა აღნიშნო, რომ საქართველოში სახელმწიფო საწარმოების მიმართ ცოტა სკეპტიკური დამოკიდებულება არსებობს მათ ეფექტიანობასთან დაკავშირებით, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ შენ გეგმაში ესეც გათვალისწინებული არის, ასე ვთქვათ, და რისკები ამ მხრივ გასწრებს განეკუთვნება. აქ პოზიციის მოყვეთ აი ძალიან პოპლე კომენტარით, ამიტომ აღნიშნე, რომ აბსოლუტურად გეთანხმებით, მადლობა საინტერესო კომენტარისთვის. ამიტომ აღნიშნე, რომ რაღაც დროის გარკვეულ პერიოდში ეტაპობრივი პრივატიზაციის ასე ვთქვათ პრივატიზაციის კენ უნდა წავიდეს ეს კომპანია. თუმცა რა თქმა უნდა, დროის სიმცირის გამო ჩვენ მეც ამ საკითხზე დიდი მადლობა. დიდი მადლობა ლევან. და აი ჩვენს ბოლო სპიკერთან გადავალ. მე ბოლო შეჯამების კუთხითაც და მისი ნაწილის დასრულების კუთხითაც ოთარ თხოვთ. როგორც ხვდები თქვენ უკვე შეგიძლიათ საუბარი დაჩართო. მოგესალმებით, იმედია ისმის ახლა ჩემი ხმა, ბოდიში მოგიხდით ტექნიკური ხარვეზისთვის, რომელიც წაღან იყო. მე შეთანხმებით ჩემი კოლეგების საუბარს, რომელიც საკმაოდ ფართოდ იყო და საკმაოდ ცალათ იყო გაშლილი. ასევე მინდა გამოვყო მე ვახტანგის საუბარი, როდესაც ისაუბრობდა, რომ სწორედ პანდემიამ წარმოაჩინა ის ხარვეზები, რომელიც იყო ჩვენს ეკონომიკაში და ხშირ შემთხვევაში ესეთი ხარვეზები იძლევა, ესეთი პრობლემები და ესეთი კრიზისები იძლევა შესაძლებლობას, რომ დაიწყოს ახალი ეპოქა, ახალი ნაბიჯები, ახალი მიდგომები, რომელიც უფრო მეტად შეუწყობს ჩვენს ეკონომიკურ განვითარებასაც და დამოუკიდებლობასაც ხელს. მოგეხსენებათ, დღეს ჩვენ გვაქვს სიტუაცია, რომ პრაქტიკულად ჩვენი განსაკუთრებით სასურსათო პროდუქციის 60% და უფრო მეტიც კი ჩვენ გვაქვს იმპორტირებული განსაკუთრებით, როდესაც სეზონურობაზე მიდგება და ეს სეზონურობა უკავშირდება ზამთრის პერიოდს, როდესაც ჩვენ არ გვაქვს უწყვეტი სასურსათო პროდუქციის წარმოების ჯაჭვი. ამიტომ ესეთი პრობლემები განსაკუთრებით აი სწორედ ესეთი კრიზისების, პანდემიების დროს იჩენს ხოლმე თავს და შესაბამისად ჩვენ გვიწევს უკვე პოსტ რაღაც ნაბიჯების გადადგმა. ამან ძალიან კარგად დაგვანახა ჩვენ, რომ სწორედ ის აქცენტი, რაც აქამდე ჩვენს ეკონომიკაში და დიდი ხანია უკვე წლებია ეს აქცენტი კეთდება, ეს არის ძირითადად მსხვილი ინფრასტრუქტურული ან ენერგეტიკული პროექტები, რომელიც ბევრი არ ქონდა, მაგრამ ყოველ ხუთ წლეულში რაღაცა ქონდა, ეს იყო BP, იყო ეს იყო ბაქო ჯეიჰანი იყო. აი ხლა ქონდა კიდე ჩვენ იმედი, რომ ანაკლია დაიფუქებოდა და ანაკლია მოგვცემდა გარკვეული სახის ეკონომიკურ დივიდენდს ეკონომიკური ზრდის ნაპირშიც და ასევე მომავალში უკვე იმ ეკონომიკური ეფექტიდან გამომდინარე, რომელიც შეიძლება აი ამ პორტს მოეტანა ჩვენი ეკონომიკისათვის და ასევე გეოპოლიტიკური მნიშვნელობითაც. თუმცა ჩვენ კარგად ვნახეთ ანაკლიის, თქვათ, ის ტენდერის ამბავიც, მისი მენეჯმენტის საკითხიც და ასე შემდეგ.
თუმცა სწორედ აი ამ კრიზისმა უკვე დაგვანახა ჩვენ რომ ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ იმაზე რომ ესეთ თვილ პროექტებზე და მათ შორის არც მარტო ტურიზმზე არ უნდა ვაკეთოთ მთელი აქცენტები და ამისათვის საჭიროა რომ ჩვენ გავაკეთოთ დივერსიფიცირება და გადავანაწილოთ ჩვენ რეგიონებზე ის ჩვენი მუხტი იქნება თუ აქცენტი ასე ვთქვათ ეკონომიკური ვექტორების უფრო მოდაში ამ ბოლო დროს ინკლუზიურობა და მეც ამ ტერმინს გამოვიყენებ აი სწორედ ინკლუზიურობა გვჭირდება ჩვენ ეკონომიკაში რომ მივიღოთ უფრო საინტერესო კმედითი ეფექტიანი ნაბიჯები გრძელვადიან პერიოდში კი ჩვენ მოკლევადიან პერიოდში ახლა ვარ ორიენტირებული რომ ეს ის ხანძარი რაც გამოიწვია ამ COVID-19-მა და ამ პანდემიამ ჩავაქროთ ხანძარს გულისხმობ ამ ეკონომიკურ კრიზისს თუმცა ჩაქრობის პარალელურად ჩვენ გვჭირდება დელოდიანი განვითარების უკვე სურათი ხედვა რომელსაც ასევე ჭირდება პარალელური ნაბიჯების გადადგმა რომ ჩვენ კი გვაქვს ახლა კარგი სურათი აი ამ მწვანე ქვეყნად გვასახელებს მთელი მსოფლიო რომ დაბალი მაჩვენებელია გავრცელების დაბალი გვაქვს სიკვდილიანობის მაჩვენებელიც თუმცა ეს მწვანე ნიშა რო შევინახოთ ჩვენ მსოფლიოში ასევე გვჭირდება ასევე სწრაფი ეკონომიკური რეფორმები რომ გადაეთქოს და ამისათვის რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო ხო ეს არის ჩვენ მოვიპოვეთ კარგი ნიშა ჯანდაცვის კუთხით და ჩვენი ჯანდაცვა რომელზეც ძალიან ბევრს საუბრობთ რომ აი ჩვენი ჯანდაცვა იყოს არის სუსტი ჩვენ უშვებთ ჩვენს თქვა ავადმყოფებს საზღვარგარეთ სამკურნალოდ იკვეთესია და ასე შემდეგ და რა აღმოჩნდა რომ ყველაზე განვითარებულმა მათ შორის ჯანდაცვის განვითარების კარგი განვითარების მქონე ქვეყნებსაც კი ძალიან გაუჭირდათ აი ამ პანდემიის პანდემიური სიტუაციის მართვა და ამ პანდემიის პროცესების შეჩერებაც და აღმოჩნდა რომ ჩვენ რომელსაც ჩვენ თვითონ ვეძახთ ძალიან სუსტს აღმოჩნდა საკმაოდ ძლიერი და ამ ძლიერმა სისტემამ ჩვენ მოგვიტანა ეს მწვანე სახელი პარალელურად ჩვენ გვჭირდება ასევე ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი პროექტების და ინიციატივების განხორციელება, რომელიც უკავშირდება კვლევებსა და განვითარებას. ეს რა თქმა უნდა მხოლოდ თავრობის საზრუნავი არ არის და ეს არის აბსოლუტურად ყველა სექტორის საზრუნავი. შეიძლება იყოს როგორც საფინანსო სექტორი, რომელზეც შოთამ საკმაოდ კარგად ისაუბრა, ასევე შეიძლება იყოს ის აკადემიური სექტორი, რომელიც ჩვენს ყავს ჩვენს უნივერსიტეტებში წარმოდგენილი და ასევე ის კომპანიები, რომლებსაც ჩვენ ხშირად საუბრობთ და ანუ თვითონ ეს საფინანსო სექტორი ძირითადად აი ამ არსებულ კომპანიებს უწევს ფინანსურ დახმარებებს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ამ პროცესში ჩართული იყოს ის ფონდები, რომელსაც სახელმწიფო სხვადასხვა მიზნების განხორციელებისათვის იყენებს და არა მარტო სახელმწიფო ფონდები აუცილებლად უნდა გაკეთდეს, ასევე საკანონმდებლო ბაზა შეიქმნას, რომელიც საშუალებას მისცემს კერძო ახალ ფონდებს შემოსვლას. აი ვენჩურული ფონდები ახსენა, ვენჩურული კაპიტალი ახსენა შოთამ და სწორედ აი ამ მიმართულებით ასევე ძალიან დიდი რესურსი გვაქვს, პრაქტიკულად აუთვისებელი რესურსი გვაქვს, რომელსაც ჭირდება გარკვეული სახის მიმართულების მიცემა იმისათვის საკანონმდებლო მიმართულებაზე აქვს საუბარი, იმისათვის რომ უფრო მეტად საინტერესო გახდეს აი ასეთი ფონდების შემოსვლა. ჩვენ ერთი მხრივ კი ვართ პატარა ქვეყანა, მცირე ქვეყანა, ვართ მცირე მასშტაბის მოსახლეობაც მცირეა ჩვენი ქვეყნის, თუმცა იმ კუთხით თუ წარმოვიდგენთ, რომ ჩვენ ვართ რეგიონული ცენტრი კავკასიის რეგიონში, ეს ხრი ჩვენი ქვეყნის და ჩვენი უფრო მეტად ეკონომიკური და პოლიტიკური მნიშვნელობის ხაზგასმას როგორც რეგიონში, ასევე საერთაშორისო თანამეგობრობაში და ეს მოგვცემს სწორედ იმ შესაძლებლობას, რომელიც შეიძლება რომ ჩვენ ქვეყანამ აი ასეთი მუშაობით მოიზიდოს ესეთი მსხვილი ფონდებიც და ასევე ადგილობრივი ფონდებიც, რომელიც შეიქმნას ადგილობრივი ფონდებიც, ადგილობრივი ბიზნესების ხელშეწყობით, თუ იქნება მათი რა თქმა უნდა ასევე მხარდაჭერაც. თუ დროში არ ვარ შეზღუდული, მე შემიძლია გავაგზავნო ბაქარ, თუ ოთარ, ძალიან საინტერესო თემებს შეეხედა, მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ განაგზო კიდევაც, მაგრამ ქრონომეტრაჟი პრინციპში ჩვენ უკვე ამოწურეთ, ასე თქვა და თუ დასწრისკენ წაიყვან შესაძლოს უკეთესი იქნება. კი ბატონო, მოკლედ ჩვენი ეს დოკუმენტი, რომელიც მომზადდა, აი ჩვენი აქ
სპიკერების მონაწილეობით, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის და როდესაც ეს გამოვა უკვე ჩვენი საზოგადოების წინაშე და წარმოდგება, მე ვფიქრობ, რომ უფრო ბევრი საკითხი შეიძლება იქნეს წარმოჭრილი, უფრო ბევრი საინტერესო ხედვები კიდევ დაემატოს ამ ნაშრომს და რა თქმა უნდა ეს არის პირველადი ვერსია, რომელიც ჩვენ ამ ეტაპისათვის გვაქვს, თუმცა ჩვენი მუშაობა გრძელდება ამ ნაშრომზე და ვახტანგმა ახსენა ასევე, რომ თალკე პრემიერთან ხდება ამ საკითხების შეჯერება პრემიერთან არსებულ ჯგუფშიც და შესაბამისად ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ უფრო დეტალური და უფრო ვრცელი დოკუმენტი იყოს წარმოდგენილი საზოგადოების და შესაბამისი ინსტიტუტების წინაშეც, რომლებსაც ხელეწიფებოდ ამ საკითხების მოგვარებას და გადაწყვეტას. ჯოთა, ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მეგობრებო, მინდა ყველას მადლობა გადავხადო ყველა სპიკერს დღევანდელ ამ ღონისძიებაში მონაწილეობისათვის. გადაუჭარბებლად, ეს იყო ნამდვილად საინტერესო. რა თქმა უნდა, დრო ყოველთვის არ არის ყველა საკითხის დასაფარავად, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ყველა ის ძირეული პუნქტი, ძირეული საკითხი, რომელიც ჩვენ ეკონომიკურ გეგმაში გვექნება ასახული და რომელიც ძალიან მალე გამოქვეყნდება, ეს, ასე ვთქვათ, დავფარეთ, მოვიცავით. თქვენი შეჯამების კუთხით მე არ ვიქნები ორიგინალური, ამ შემთხვევაში უბრალოდ გავიმეორებ იმასაც უკვე სპიკერების მიერ რამდენჯერმე იქნა ნათქვამი, რომ საქართველოს შეუძლია გააკეთოს უფრო მეტი. სახელმწიფო ინსტიტუტები მზად არის მათი არსებული განვითარების დონით, ასევე ეფექტიანობის არსებული მაჩვენებლით, რომელიც COVID-19-თან ბრძოლისას გამოვლინდა, რომ გადადგას უფრო მეტად ამბიციური ნაბიჯები და სწორედ აი COVID-19-ის შემდგომი პერიოდი ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიყოთ უფრო მეტად ორიენტირებულები ეკონომიკური განვითარების სხვა დონეზე ვიფიქროთ. ვიფიქროთ, რომ საქართველოს ამჟამინდელი რესურსები, ინსტიტუციური, ფინანსური გვაძლევს ამის საშუალებას, რომ გავაკეთოთ უფრო მეტი, ვიდრე ეს ხდება დღეს. ძალიან დიდი მადლობა ყველა სპიკერს კიდევ ერთხელ და პრინციპში ამით დავასრულეთ ჩვენი დღევანდელი ღონისძიება და დავიმშვიდობები თქვენს და ჩვენს მსმენელებსაც. მადლობა, ბაქა, როგორც ვარ გარდა. მადლობა და კარგად. ნახვამდის.